Salami. გამარჯობა. არ შეიძლება სალომეთი დავიწყო? Salami, salomo, კარგად. Salami, salomo. Კალამბური ვიძებს. ხო, ნუ თქვენ იცით რომ საქართველოს პრეზიდენტი არ ღებს კონსტიტუციას სერიოზულად და ნუ ამ პაისკებში არ ღებს, აგრძელებს არღებას და პაისკებში დადის, სხვადასხვა პაისკებში მეგობრებო, იმენა პაისკებში და არა ვიზიტებისას, ვიზიტებში, იმიტომ რომ პაისკა რა, ხა, გასაგებია ეს პაისკა რა სამსახურება ჩვენ ტრებს ემსახურება და იმას რომ ჩაგვიშვას ჩვენ ვიღაცებთან, მაგრამ მოდით ნახოთ რა ამბობდა ქალბატონი სალომე ვითომ პრეზიდენტი ჩვენი, ასევე ვითომ პრეზიდენტზე ქალბატონ ბატონ უკაცრავად იქნებ ევფემიზმი შემეშალა რა, ბატონ ვარო პლასტელინის კაზზე. გავშვით. არის? აი. მსოფლიო მოედანზე გადააქციეთ სამარცხვინო შეჯიბრათ და ქიშფობის საგნად. ქიშფობა. ქიშფობა. სამწუხაროდ. წრევო. გაერთიანების და მიუკერძოებლობის სიმბოლოს მაგივრად, ნელ-ნელა თქვენი კეცით საზოგადოების ერთი ნაწილის პოზიციების განხმოვანებლად. თავის თავზეამ. და დღესეც ალბათ ვნახავთ თქვენსა და ერთ ფლანგის პოზიციათა შორის დიდ მსგავსობას. და გადახვედით სახელმწიფო მოღვაწეობიდან პოლიტიკურ არენაში. სამწუხაროდ, თქვენ როცა შეირგეთ პირველი დღესვე ამ ადგილზე თქვენივე დანიშნა, თქვენვე მაშინ კითხვის ქვეშ დააყენეთ პრეზიდენტის არჩევითობის პრინციპი. სამწუხაროდ, როცა შეწყალების დროს თქვენი ახლობლების მიმართ უფრო მობიერებას იჩენთ, ვიდრე უპატრონო მოქალაქეების მიმართ და საფრთხის ქვეშ დგება, და ამის მაგივრად რომ მიგეჩვიათ საზოგადოება ჩვეულმაერთიანებელი და შემწყნარებელ როლს აკნეინებთ. სამწუხაროდ, თქვენ ვერ შეიძლება რომ მართლაც ყველა ქართველის პრეზიდენტი უნდა ყოფილიყავით. და დღემდე ველოდები თქვენს მიერ გამოთქმულ პოზიციას უცხოეთში მაცხოვრებელ ჩვენ თანამემამულთა მიმართ, მათთვის აქციული არა ევროპული უკარგავს ჩვენ. არა, არა, აქეთ მომენტია ძალიან კაი. გავშვით. ის პოლიტიკას ზურგს უმაგრებ. აი. და რომელზედაც არ გიკითხავთ ქუთაისელების აზრი, თუმცა აქედან არიან ძალიან და ბოლოს სამწუხაროდ სახელმწიფო მეთაურისთვის თქვენ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიების საკითხზე. ასევე იყო. მადლობა. ასევე იყო პრეტენზია რომ ვიზიტებზეა. დასული პლასტელინის კაცი ისეზე რომელიც რასაც დღეს თვითონ აკეთებს იმაზე ყველაფერი გააკეთა გასამაგებ გასამაგებულ ხარისხში ხალმა და იმაზე ახლობლების შეწყალებაზე კუშტურშეუნი ისიც უნდა გავიხსენოთ რომ მარგველაშვილს ბევრად მეტი უფლება ქონდა და სალომეს ეხა უფლებები ჩამოშორდა შეწყალების ნაწილში რა ჩვენ ხო გასურს იუნება შეხვედრაზე რაც გიყვებოდა ვიოლინო ვერ გადავეცი იმას რა ვთქვი ყველა უფლება ჩამოიღოს ვიოლინო არ იცის ყველა არა ნიჭიერ ბავშვო ვიოლინო ვერ ვაჩუქებ იმიტომ რომ ყველა უფლება ჩამორთმეული მაქვს ხო და იმას შეწყალებაზე რასაკურველია სწორად იმას შვება აკრიტიკებს მარგულოს მაგრამ მე თვითონ შეიძლება ჟორიკა რუა გიგი უგულავა თავაზე ამან გიგი მახსოვს ჟორიკა შეიძლება ამა შეიძლება რილი აბა არ ფაკლეროზი გა არ გახსოვს ნიკა გვარამია ცხონებული 4 მეზურის შვილის კვლელი ხო გახსოვს ჯამ შიტკა არა მე ლაზარეთი დააგვიგვინა ლაზარე ვიღაც კიდე ტიპი რომელმაც კამერა დააზიანა ბიჭებო ხო იყო ეგეთი ტიპი არა კი ბატონო ა შიტკას არ მოულოდ მოგეთ ასე შეწყალებებში დააკეთა ისეთი რაღაც რომ ან ექსკლუზიურად მარტო სისტმის საბარტის დამნაშავეები ყავს შეწყალებული ბაჭო ის გადაუგდე რა შავას და ის გაუშვა. მეგობრებო, სანამ იმას გაუშვეთ, მოდი ბევრი ვიდეო უნდა მოვასწროთ. ძალიან გთხოვთ, საეჭო კაცის გეხვეწები რა. ბევრი ვიდეო უნდა მოვასწროთ. აი, ხო გითხარი, აი. გასაგებია, ბევრი ვიდეო. სანა ვიპოვო ხა. ბევრი ვიდეო უნდა გაუშვა და ტაბლიაშვილი დავიწყოთ ახლა ბევრი ვიდეოების გაჟების წერემონია. ეგ დავაკომენტაროთ აუცილებლად. იმათ ეხა გამოსვლა. ის გიჟი პრეზიდენტი, შლეგი პრეზიდენტი,
არა ადეკვატური პრეზიდენტი პუტინი, რახანია უკვე ყოდარია და რუსეთს მისი ორეული მართავს. ეს სოკოებს ჯამს. პუტინის ხედარი არის ბალდაიში, კაკინო, მაცივაში. იცი სადარი ხედარი მაცივაში. ვერაფრით ვერ გაურკვევია და როგორ უნდა გამოიყვანონ. იქ და შესაბამისად ამეყებენ აპრეზიდენტებენ თუ რუსეთს მართავს. მისი ორიდან ერთი ორეული და ერთი იმორიდან საერთოდ გარდასწილია. კი ბატონო. კარგი, ერთი იმორიდან საერთოდ დავიწყოთ კომენტირება. კომენტირება რა შემიძლია არის რომ მეჯიკ მაშრუმებზე ზის. მე მგონია რომ ეს ყველაზე ნაკლებ პრობლემური მისი მონოლოგი იყო, რაც გულს მე მინახავს. სიმპტომატიური რო არის, მაგეთომი და რა ილაპარაკო. სიმპტომატიურია, მეგობრებო. უყურეთ როგორ არის ეს გიჟი რომ ამას ამბობს, ეს დიდი პრობლემა არ არის, მაგრამ ლიბერ დებილები ძალიან დიდ ნაწილს და არა მარტო საქართველოს შემოთ საზღვარგარეთაც ეს აზრი ბჭალებში არის იცით რომ გავრცელებული, იმიტომ რომ მე რუს ლიბერ დებილებს ხსნენ. ანუ ეგ მოხოდილი თემა არის, რომ მთელი იმედი, ანუ ეს არის სექტა, კიდე ერთხელ ამბობ, რა და ნუ მხოლოდ სექტანც შეიძლება სამდეს ამ სიგიჟის და მათ მართლაც შეერავს წავთ უბრალოდ რომ პარია ის პრეზიდენტი პუტინი და მართლაურე ამ თემაზე თუ ლაპარაკობთ ლავროვის განცხადებაც მე მგონი ძალიან ლავროვის განცხადება არის ის რა ჩვენ გვინდა აუცილებლად ჩვენ ნაბიჯნაბით ეგეთ უმარეთ და ზედმეტი ხმაურის გარეშე მიდივართ იქით სადაც უნდა წავიდეთ შენ ელოდებოდი ლავროვს მე ველოდებოდი დაბალი რანგის ტიპს. ბიჭო, როგორა, იცი, ვითარება ძალიან სწრაფად იცვლება მსოფლიოში. რაღაცები არის სწრაფად გასაკეთებელი. რაღაცები ამერიკის არჩევნებამდე არის გასაკეთებელი. აგერ ძალიან დაიძაბა მდგომარეობა ახლო აღმოსავლეთში ხა. ირანი თავს იკავებს, მაგრამ პროსტა ესე ისე უტევენ. ისეთი ციტელი ხაზები გადაკვეთეს, რომ პროსტა იძულებული იქნება ირანი რომ დაარტყას. არ უნდა. ახალ არჩეულმა პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გვინდა ამერიკასთან მეგობრობაო. კი ბატონო. ფეხებზე კიდია ისრაელს, უტყავს საბად პრეზიდენტი ვერ თქვა. ჰეზბოლას ლიდერს და ბევრს ეხება. არა პრეზიდენტი ირანში თვად ვერ თქვა. მე მგონი ეხა თანხმობის გარეშე ვერ არის მეჯლისი. ხო, ეგეც შეიძლება. შესაბამისად, იქაც პრობლემაა, ნუ უკრაინის ფონზე უგლედარის მიდამოებში კარვიეს პარო ტერიტორიულ თლიანობაზე ქართველებმა ილაპარაკეთ ოსებთან და აფხაზებთან და ჩვენ ხელს შეგეთ. ანუ ეს ნიშნავს დასაწყის ჩვენი ტერიტორია უგლედარის რაიონში რუსებმა გარგვიეს ფრონტი და გამოიქცევა არის იმის საშუალება და სწრაფად არის რაღაცები გასაკეთებელი ძალიან სწრაფად ძალიან ამიტომ არის ეს განცხადება ბაჭო ის ჩააგდე აუ გაუშვათ რა გასაკეთებელი რატომღაც უნდა ძალიან ამის დაკომენტირება მე მგონია რომ აი ვაფშე არა და ხო და შენ არ დაკომენტარო და არ ჩავა მარ და კომენტაროს რა ჩემზე ამბობ შალვარამიშვილის ესაზე ჩვენზე ჩვენზე ა ჩვენზე ჩემზე სამომავლოდ გავაბრუნდეს ეხ შავ გიჟივითაც ეს ბაჭო დაკათე ბაჭო შავ ეხ ბაჭო თავზე თავზე უსმოს იმას რა მასსა და მიდი ბაჭო დაკათე დაკათე ჩემ მომენტებს ინახავე ის დღეს ეძახდერო ისაო მაგარი ქვეყანაა რაღაც ამონარიც უყურე და ველესუელაო ველესუელა არ აღიარებს საქართველოს თემას მაგრამ მაგარი ქვეყანაა და შალო არ არის მაგარიო წუთი ახომე 6 სიტყვა ციგნის ბოლო გვერდიდან იმიტომ რამე სერიალს უყურე ბაჭო სადაც ველესუელელი ტიპები იყვნენ კრიმინალები და გაუტოდიბოდიში იცი რა ვასმენ ვინ არის ეს ჯერ დაიწყო ბიჭო იუთუბერია რომელსაც ძალიან ბევრი ფოლოვერი ყავს ყველაზე მეტი ანუ აქედან მიმართავ რა 6 სიტყვა იცი ანუ ფილოსოფიის მაგისტრი ვარ ჯერ ესე რა 6 სიტყვა და აი ისე გასახევი ჩვეულებრივად შენზე არასწორია ჩვე არო არც ვიდი გავლახოთ მე არც არგუმენტს გეუნები არაფერი აი ჩვეულებრივად ყურებს დაგახევ და დაგაფარჩა აი ამას ამოუჭრათ რა უზრდელი ბავშვიო მე და შენზე ამ ბიჭო აი რას ლაპარაკობ თავის თავზე რას იღებს რანაირად იმაში დღეს ისე მომეშალა ნერვები შენ რომ უყურებდი რანაირად მოგეშალა ნერვები ანუ მართლა მე არ ვიცი ჩვენ ლაპარაკობთ ავჩარკაზე აი ჩვენ და გაგვირჩევია ავჩარკა ბევრად გაიროჟა ხო კი კაცო ჩვენზე ვიდეო ჩაწერა მე მაგრამ ეს არის ფუტუცი და რაღაცებს ყובה რომ ბავშვობაში ვიჭუბე რა იჭუბე გიორგი ბახარაშვილი რა იჭუბე მე არ ვიცი რა იჭუბე არ ვიცი არა მე მგონი არ არის სწორი გული რომ ეხა ეს ვიღაცა ბიჭი არის არავინ არ არის პრაქტიკულად კაი მოდი რა გაუწი ბავშვი ლაკა ხოშტარია გაუშ რა მოდის და ჯერ ჩვენზე რომ ლაპარაკობ არ შეიძლება ჩვენზე ლაპარაკი და აღარი ლაპარაკო ჩვენზე დადი და ილაპარაკე შეიძლება იცი რომ ეხა რა ამას რომ იყვი შენ დაждდება და გადაცემას მომიწ შანსი არა აი გაუშ ხოშტარია გაუშ
ჩემი პოლიტიკურ წონას ამ კონკრეტულ და პასუხისმგებლობას მოძი ესე ვთქვა ამ კონკრეტულ მომენტში ჩემი ნომერი სიაში არ განსაზღვრავს მე ეს პასუხისმგებლობა მაქვს და ბოლომდე ვიბრძოლებ სხვადასხვანაირად მიბრძოლია პარლამენტში საერთოდ არ ყოფილვარ მაგრამ პოლიტიკური ბრძოლის მექანიზმები ნამდვილად იყო როცა ჩავთვალე რომ არ შეიძლება იმ პარლამენტში შესვლა და გიგა შემოვიდა ასპარეზზე უკვე სიის სახითაც როგორც ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერი დროასი მთლიანად კოალიციის და მე ძალიან ბედნიერი ვარო თვალდახუჭული შემილია მის საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ვენდო მის საპარლამენტო მოქმედებს ესეთ კრიტიკულ მომენტში. ან ძლიერ პოლიტიკური ზონა აქვს ამას რუსეთის აგენტის ზონას. მე სხვათაშორის საფუძვლიანი ეჭვი რომ ესენი გარბიან. რა? საფუძვლიანი ეჭვი გასაგები არა, მაგრამ ყველა არა ეს ეს რატო გაიქცევა? ამანაც სიაზე ილაპარაკა რატო არ ვარო იქო. ნუ აი გვარამია რატო არ არის? გვარამია გასაგებია, არის დიდი ეჭვი. ანუ გარბიან. ხო. აი მე ის მითხრათ რა პოლიტიკური ზონა და პასუხისმგებლობა ქელენე ხოშტარიას რომელიც დადასტურებულად რუსეთის აგენტი. ბიჭო, რუბლი და ის რუსებით ხო ვაი? სერიოზული ეს. ეხა რუბლი გაუბაზრეს და ფუნტებზე გადავიდა. ბაჭო, რუსები ფაქტორი არის? ერთ ძამი რუსებით ხო ვაი, რომ რა ჩაგირიცხეთ ის შეასრულებს. რა პოლიტიკური ზონა და პავლენიშვილი ბევრი აქ. პავლენიშვილი კაია. ნახეს და კაია. და მის ბანდას ესე უეშინია დიახაც მიხელ სააკაშვილი და ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა იქნება გადამწყვეტი სიტყვის მთხმელი 25 ოქტომბერს ქართულ ხალხთან ერთად და რუსული გავლენის და კორუფციის და კრიმინალის წინააღმდეგ გადამწყვეტ ბრძოლას აუცილებლად მოიგებთ მიუხედავად ამ შეზღუდვებისა. ხო, ანუ ეს ვერ მოიგებს პინგ-პონგს, ვერ მოიგებს რაღაც ბრეხი და ბოლსა, ვერაფერს ვერ მოიგებს შეცხოვრებაში, თქო. მინდა ახალი ინფორმაცია მოგაწოდოთ, შედარებით ახალი, ამათი თბილისის შტაბის უფროსი გადადგა თუ რაღაცა არ ვიცი პარტიიდან სიიდან ამოღება ითხოვა თა გოგავა დასხეს ერთმანეთს გოგავა რომელია ზაზა გოგავა არ ეგეთი როჟა ა ამას ეცოდინება ტირი აქ ეხა რომ მოხდა ინციდენტი ვაფეს და რაღაცა ხო და ზალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელია ძველი ძველი რა თქმა უნდა ეხანდელი კი არა და იქ დააყარეს ჭორი არის რომ კეზერამ და მიშამ ისევ დააყარეს დაფინანსების კვალობაზე და კეზერას უთქვია თავიანთებისთვის რომ თქვენ წამოდით მაქსიიდან. ნუ დიდი სკანდალია რა ახლა ეს იმალება რა თქმა უნდა. ბიჭო, ნუბი ხალხი მარა რეალობა რაც არის ისიც არის რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს ხო მაგალითად არ ჩანს ესე აშკარად, იმიტომ რომ პირველი ნომერი ვინ ყავთ? ცოტა უცნაურია, ხაბეიშვილი წინა ვთქვათ ლიდერი არის მე-12 თუ მე-13 ნომრად, მანდაც ბევრია ჩემაკრაძე. და ნაციონალური მოძრაობა ქვეყნის მეორე კი არა პირველი ოპოზიციური პარტია ვაფშე არ ჩანს. ხო, ცხადია. ბუღაზე გაუშვათ, აი რაღაც საინტერესო ფაშისტურ რაღაცას ამბობთ და გაუშვდება. სუფაშისტ. რა იქნებოდა არაფერი? რა იქნებოდა ჩვენი ფეხბურთელები, რომ არ თამაშობდნენ ევროპაში და ნორმალურ ქვეყნებში? სადაც კასტრამაში თამაშობდნენ და რა ვიცი, რა ვიცი, არიოლში. ეს არის და დასავლეთი არის საშველი. საქართველოს ყოველთვის იცოდა, რომ დასავლეთი არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც შეიძლება თვითრეალიზება მოახდინოს. საქართველოს დასავლეთისთვის არის გახსნილი და იყოს ბოლომდე. ჩვენ ვიბრძოლოთ აბსოლუტურად მომავალში კონცეფციის ამ შემთხვევაში და ესე იგი, აბსოლუტური მოშორება, მეგობრებო, არის ნულოვანი ვარიანტი. აბსოლუტური მოშობა, ნულოვანი ვარიანტი, ვინც არის, შეიძლება გითხრათ, რომ არის მოფიქრებული ნაცისტების, მე მგონი ჰიმლერის, გებელსი აპიარებს და ეს არის ებრაელების ნულოვანი ვარიანტი, ეგრე ქვია. და აბსოლუტურად მოშორება რას ნიშნავს, ხო? ეს უბრალოდ გასაგებია, რომ ისტერიული ბებერი კაცია, მაგრამ იმ განწყობებს კარგად, კი ბატონო. ნაცების ტაიფუნიოდისო, კი ბატონო. მიშა არის ტაიფუნიო, კი ბატონო. მიშა არის ტაიფუნიო, ყველა კოციო ჯოჯოხეთში. ჯოჯოხეთშიო, გელითო თქვენო ადგილიო. კი. კაი, ბუღაძე იქით იყოს მე კიდე ერთხელ ამოშო კაც რომელსაც პირი არ უჩანს ლაპარაკი. ძა კაი თეორია. მე იმას ვიცი. კაი თეორია. ვერა გვიქო, მაგრამ მე არ ვიცი ვინა, ჰა? შენს ფაშისტი ხარ. შეიძლება. მე არ ვიცი. ულუაშებიანების გენოციდი უნდა. მე არ ვიცი ვინა. ულუაშიანს რომელსაც პირი არ უჩანსო. მიშა დაუშული არ ვიცი ვინა. მაგრამ მიშა დაუშვილი ვიცი. ამ ტექსტის მიხედვით არის გახარიას ტიპი და არის რაღაცა უსაყვარლეს ვიდეო უნდა იყოს მაგონი და გაუშვათ რა. იმიტომ რომ მიშა დაუშვილი არის პარლამენტის წევრი, რომელიც არ ჩაწერეს სიაში. გაუშვათ. არ მიზეზია ძალიან მაგარი. გაუშვათ. ერთადერთი მთავარი ამბავი. Ну, მთავარი რა, ერთადერთი. პუშინი თქვა თქვათ, რომ რაღაცა გამორჩენა. ეგ არ არის მნიშვნელოვანი რა, ვის გამორჩა, არ გამორჩა. ერთადერთი თემა არის ის, რომ ამდენი ესე ვთქვა წლიანი ურთიერთობა და ესეთი ინტენსიური ურთიერთობა სამწუხარო და საწყენი იყო ეს შეფასება გამორჩენა რა თქო. დანარჩენი კიდევ ერთხელ. მე ანუ ამას გამორიცხავთ, მიშა. რას?
აი რა ზეც საუბრობენ რომ აი გამორჩა ნახეთ ნახეთ კიდევ ერთხელ გეუბნებით რა ჩემთვის ეს არის ბაზარი კაი ხო ზიაზე გეუბნები სამწუხარო და საწყე და მორჩა აი გააჩერეთ გვაგე ვიდეო სადაც ამბობენ რომ გამოკვჩაო თუ არა ჯუტა ხარია რა კალიბრის არაკაცია ხვდები მაგრამ ამ ტიპს ვარბენინებ და ეთერეთერ და აქებინებ და საკუთარ თავს და აპაროდის აი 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 ხო აო სიაში არ შეყვანე გაუშვათ რა მართლა იმ გამოგურჩაო ისეთი გაუშვით გაუშვით ხვდებით ახლა დღეს არის 25 სექტემბერი და რა თქმა უნდა სიმბოლურად მე უნდა წარმოედგინა 25 დეპუტატობის კანდიდატი სინამდვილეში უნდა წარმოედგინა 30 31 ორი გამოჩა რა ახლა რა მოხდა მასში ხარ და არის ახლა ანუ ეს ტიპი ვინც არის? არის პარლამენტის ლედილი ყოფილა ესეც. აა ხო, ნუ ეს პასუხია, მაგრამ პარლამენტის წევრია, რამდენი კაცი ხავს პარლამენტის წევრი? თუნდაც რა შეგა გამოჩა. შალვა, პასუხს არ უნდა მოფიქრება. ბიჭო, ეს ნიშნავს უპატივცემულობას, გამოჩა. უპატივცემულობა იმასთან და ხალხში დებილობას. აა თავის ამომრჩეველს? არა, ძალიან დებილი. მე ესეთ კაცს ვერ ვენდობ. საარჩევნო სიას წერს. ჯესეთი საკითხები გამოჩა რაზეა მაშინ ქვეყანა გამოჩება შეიძლება დაგეძინოს და ქვეყანა გამოჩება 20 წელიწადში ერთხელ ესეთი დებილი არ მინახავს და არ მეგონა თან ამ სიტ შე უნდა გადაწყვიტო ქვეყნის მომავლის ბედი ამას ხო პრეტენზია აქვს რომ უმრავლესობა ანუ ქვეყანა გამოჩება რა უნდა ამეძინა და რაღაცა ვერ ვიყავი ხო ძენა ახა გოგიძე არის რომელიც ექს უმაუწყდება რა ფავორიტია გამოსავალი. ძალიან საინტერესო ნიჭიერი ეგრეთ წოდებული ნიჭიერი მსახიობი. 12 წელი ხო ჩამვიტარე სპეცოპერაცია. ეხლა იქნება დათანობით. დათანობით, აი მართლა ნოველურად შეგვაგუეს, შეგვაჩვიეს, უცებ სადღაც რუსული მუსიკა, უცებ რაღაც რუსული ტერმინი და ეხლა არის ფინალური ფაზა. იმის მაგივრად რომ ოპოზიცია ერთმანეთი ვკაჩოთ, ტელევიზიები კი არ უნდა უკეტოთ ერთმანეთს და კი არ უნდა ვლანძღოთ, უნდა მივეხმაროთ ერთმანეთს. კაი, არ შედგა ერთი სი, არ შედგა. აუ რა კაია. მაგრამ ერთ პოზიციაზე ვართ არა? ძალიან მაგარი აღელვებული ძმა არის. ბიჭო, არა, მე მგონი არა როგორ ხდება, შალვა. ხო. აი ნახე ტელევიზიაში შეხედან. ბიჭო, რეიტინგი დაგვევარდა. გიჟი ვინ ყავს რომ იყვიროს, ვინ იქნება ისეთი სულელი რომ ილანძღოს იგინოს. აი, ახა გოგიძე. აჰა. დავაი მოვიდა. არა, არა, არა. იცი როგორ არის ეს მოყავს სასარგებლო იდიოტი. მაგას ვამბობ, სასარგებლო იდიოტი მე. ხო, მაგრამ როგორ არის? მაგ ამათ მართლა ეგონათ რომ ერთიან სია რაღაცნაირად შედგებოდა უშველიდა და ასე შემდეგ რა. მართლა ქონდათ ამის იმედი. და შეიძლება რომ გათვალეს სოციოლოგიურად. ბიჭო, ამა ხო თავისი პარტია. არა, ერთიან სიაზე ხო ლაპარაკობენ რომ ეს არის ორბანის მე მოდელიო, სადაც პირწმინდად წააგო იმანო რა ქვია, უგრეთვაო და პოლონეთის ის გვინდა. ის რეინბოც რო არის ამ პარტიაში. ხო, ხო პარტია გააკეთეს რეინბო. ეს მეზარბაზნე, მეზარბაზნე ეს რემბო და კიდევ ვიღაცა მენაპირე, მენაპირე ერის თავი. მენაპირე ერის თავი, ანუ ხო ეგენი ნიშნავს კოალიციაში ვისთან შევიდნენ? თუ ცალკე არის, ცალკე ძალა, აა მაგათი ძირაქვიათ. ე არავისთან არ შეხვდა. ამან პარტია შექმნა, ბიჭო. არავისთან, კაი, ნუ სასაცილო პარტია. ო, ხა სასაცილო არის, უშვებთ კაც და კაი. დია მამისე იშვილი ხوار გავშოთ, რაღაც ის ვიღაცა საეჭო კაცი გავშოთ. ისე იშვილი. ერთხელ გავუხდით და დედის შეშვილი. აუ ბაჭო. საინტერესო კალამბური გააკეთა ბაჭო. გავუშვით დედის შეშვილი. გავდავდა ესე მოვიდა. ზემ თერაკლე. შედევრია. მსხვარი ყოველთვის ტკბილი არ არის. ვაუ! არა უშავს. შეგიძლია ჰამასის, ჰესბოლასა და ტალიბანის ლიდერებთან ერთად ქუნაფა მიერთვა. არის ძერქუნა ფარა არის. ვა, რა მეტაფორებია თო. 90-იანების ტელევიზია. შენზმობას ფიცევარ? არა, რა 90-იანი. ფუნის ძროხის სუნი წამოვიდა. ძალიან მაგარი მეტაფორებია. ამერიკული დამცხარი ყოველთვის ტკბილი არ არის. საღო, რა მაგარი რა. ფიუის და ფუნის სუნი არ დამოვიდა. დედისეშვილი, რა მაგარი გოგოა. დედისეშვილი, კაი გოგოა, მაგრამ უყურე ტაბლიაშვილი ალამბურებ საკეთებს დედისეშვილი. დედისეშვილი. არა, ისე რეალური გვარი რა არის. პოსტივი მას დედისეშვილი. დედია დედის. დედია დედისეშვილი. როგორ ცირო აი ტაბლიაშვილი ალამბურებს იყენებს. ბიჭო, ტაბლიაშვილი. ტაბლიაშვილი საკ რამდენიმე წიგნი წაკითხული. 3, 4, 5 შეიძლება მეც კი. ამ ქალბატონ დედისეშვილს. და ამას რა ამერიკული დამწყორი ნანახი არა აქვს ეგ მაგისტრალი. ფილმები შეიძლება ნანახია, კან სათაურებია. და რა პრობლემაა? ხო, მაგრამ ციგნი არ აქვს საკითხული. კაი, ეთქობა ბაჭო, ამერიკული დამწყორი ნანახია ქის რა. უგვეზელი. ანუ
გეოპოლიტიკურად რა ჩადო ამ ქალბატონმა დედისეშუმა გეოპოლიტიკურად ჩადო რომ ჩვენ დასავლეთში აღარ გვეძახიან დასავლურ სუფრაზე და ქუნაფას ხომ არა რა მეტაფორები იყო რომ ყოველთვის ტკბილი არ არის აკო ანუ ეს როგორი კალიბრის დიაზობა არის ავის მოი და თიუა და ფუნა კიდე სხვა მოსტანისული მოვიდა ინსპირაცია ციდან ექნებოდა გახსოვს ის ნაცური კომედია როარ ჭამა და სექსი მანდროს სუში გაგიზინჯავს მე გაგაზინჯე არ მაკალიბრის ჯაგარ არ ეგ დაჭდა და აუ რა მაგარი დაუწერეო ეხლა რა დარტყმა არისო ესე წარმოიდგინე და აი ეს თავის პროვინციული ეს გძელდება მე აღარ გძელდება მე მგონი ამ შემთხვევაში არა მე დღეს ვახე გძელდება და ძალიან მაგარია თავის უფრო მაგარს ამბობს მე ხალბატონი დედისეშვილი მოგვიჭერით მაშინ ძალიან მაგარ რაღაცა ხალბატონი დედისეშვილი თავის პროვინციულ გარემოში ალბათ მიჩნეულია ძალიან იაზვა გოგონად რა ცოცხალ იაზვა გოგონად რომელიც ესე იაზვობს და სწორედ ყველას ეშინია დედამის ეკრანზეც გადმოვიდა რა სწორედ დედამის ხავს გადაგდებული ელისო გილაძე ეს უკვე დიდი ამბავი. ანუ ძალიან მაღალი კალიბრის დაღლითები არის. აი როგორი მაღალი კალიბრი. ეს უკვე ძალიან სერიოზული ამბავია. ეს რა ინფორმაციებით მოძრაობ? ე, ცოტა ის გეუნები, მე რო რამეს ვამბობ ეგ ეგრე არის. სამოგო. დედის ეს მარგველაშვილი არის ძალიან საინტერესო განცხადებით. ბრალია. სანა სანა მარგველაშვილი გავშო თქვენ. ბრალია თუ ფხიზელი? ფხიზელია მე. ის ნახეთ. ნანუკა ჟორჟოლიანის ახალი მარგალიტი. დიდი. რა დისკუსია გაიჩნდა და ელისო კილაძე უწეს ნანუკა ჟორჟოლიანს. ანუ დიდიზე მიდისო ბაზარიო და აფ დიდი ხო? ხო და დიდი ანუ ანუ ამ თემაზე ბაზარი. არა მე ეგონა, საგანი ეგონა. არა, არტილერია რა ისევ რა. ბიჭო, დიდი ეგონა, ანუ ბეორი, დიდი, ძალიან დიდი. ხო, ნუ დასაგებია მაგრამ ინტელექტის ადამიანი. დასაგე საბაზრო. შენ მეგობარ მარ გაიხსენა იმაზე რა ქვია, რომ კაი არ მოყვება. მარგველაშვილი. ომის თემაზეც ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გვესმოდეს რომ საქართველოში ომი იმიტომ კი არ არის რომ ვინმეს კაი ურთიერთობა პუტინთან ან პუტინს უყარს საქართველოს რამდენჯერაც დაამტკიცა ეს. ომი მარტივად იმიტომ არ არის, რაც ქართული ოცნება არის, რომ ომი მიმდინარეობს უკრაინაში. რუსეთი იბრძვის უკრაინაში. არტი და აღარც ხელა კიდე სხვა მეორე ხო ხედა რუსეთი ცოტა თვითონ უკვე ცოტა ოკუპირებული ქვეყანაა ხო და ახლა ის რომ ორი ფრონტი მითუმეტეს როდესაც აი ესე შვენივრად მიგდის საქმე რომ ეს ხალხი აი ეს შულავერის კომიტეტი პუტინის შულავერის კომიტეტი თვითონ გაბარებს ამ ქვეყანას რომელიც ყუათყოფელი შემოვა აქ ჯარით მითუმეტეს აი ამათგან განსხვავებით როგორც ყოფილი უმაღლესი მთავარი სარდალი გეტყვით რომ ქართული ჯარი იბრძოლებს ხო ხო, აი კიდევ ერთი ესეთ პროვოკაციული. როგორც ყოფილი მთავარსარდელიო. აა, განცხადება. ეს მაგარი ხო, იმენაზე დადეკ. ბაჭო, ეხა რეზოსი იყო. რეზოსი. მთავარსარდელი. ხო, ნუ აი როგორი მთავარსარდელი ხო? ეს მართლა სარდელი. მეგობრებო, ჩვენ ჯარის საბატონცემულოთ, ნუ ეთქვას რომ ესეთი მთავარსარდელი არის არ შეიძლება რომ ყავდეს ისეთ ჯას როგორც ჩვენ გვაქვს და სხვათა შორის გამოფხიზლებულა მაგრამ უყურეთ როგორ არის როგორი გასვეშებულია აი ამ ოქსიმორონს კიდევ ერთხელ წავიკითხავ იმიტომ იბრძვის თურმე პუტინი არ იბრძვის საქართველოში იმიტომ რომ იბრძვის უკრაინაში საღო რა არის ეს ასნიშნავს ანუ უკრაინაში იბრძვის და იქ არ აქვს ბომბდამშენები და სხვა შეერაღება რომ აქეთ გამოიყენოს და ამიტომ ჩვენ რა უნდა ვქნათ ანუ ეს შულავერის კომიტეტი რომ მოშორდება მოიცაგას უკრაინაში მე რა მოხდება 2012-დან დღემდე ხო არის ბრძვის გასა უკრაინაში 2012-დან 14-მდე არ ქონდა დრო ან 2016-დან 2021-მდე არ ქონდა 22-მდე არ ქონდა დრო მას ხო არის ბრძოდა კაცო ხო არა და პირ საომარი მოქმედება ხო არ ქონდა უკრაინაში ორას ამბობს ეს შულავერის კომიტეტი ჩვენზე ამბობს რომ მოშორდება ქვეყანასო ა რატო იბრძოლებს ოცე ეს შულავერი კომიტეტი აბარებს ქვეყანას და ხო მოიგებენ არა მეტი არა ჩემი თემა ანუ მე რა საპირებენ რუსეთთან მე უკვე ისეთ თემა იქნება რომ არ ჩავაბარებ და დაუხდები ჯარი იბრძოლებს ჯარი იბრძოლებს ეს მე მგონია რომ როგორც ეს მთავარსარდელიცაა შეიძლება ფიქრობდეს რომ ჩვენ მოსკოვს ავიღებთო ანუ მარგველაშვილი რო გამოვიდეს და ეგ რო თქვა გაგიკვირდება კარტოფილის იმითი ერთ ნახადი სპირტით კიდევ ერთი ურდღლის რამაზე აწყობილი მგელი დაემატება იმა დომის პარტიას ნაცებს კი ბატონო ნაკოფია ყოველთვის გაინტერესებდა და აღარ გაუშვათ დავაი გაუშვოთ რატო დავაი მე მაგრამ მე უფრო ძროული მაინტერესებს
გარწმუნებთ რომ ქართულ ოცნებას არანაირი შანსი არ აქვს. ბიჭო შეხედე რა ვიცია. ბიჭო როგორ გასვეჟებ. ქართული ოპოზიცია იზეიმებს გამარჯვებას. ხოლმე მიხედა მაგრამ. აი დაჭერ. თუმცა ჩვენ და აუ რამდენიმე ადამიანია. ის ხარ რა. რამდენიმე ადამიანია. ბაჭო არიროში წობრიდან გამოსული. აი ბაჭო არ გინდა. საქართველოში რამდენიმე ადამიანი რომლის გაშვებასაც ჩვენს განაცემაში არ აქვს აზრი, იმიტომ რომ ჰაბიტუსზე რო შეხედავენ ესენი, იცინიან კვდებიან სიცილი და რაც არ უნდა თქვას, თუნდაც მარგარიტი ხო? ან უაზრობა. ვერა კომენტარებენ ესენი, მე რა გასაგებია ყველაფერი. კაი, ლაშებუღაძე. ძოლი მე რაში მაინტერესებს ამის. აუ, იკაგი გაური გაუშვათ, ბიჭო, რა კლასნი რაღაცას ამბობ. ცოტა ხანში მოგვაცადე. ლაშებუღაძე, მივარდი ხოლმე. ამას იქნება ძალიან დიდი საფასური. ძალიან დიდი საფასურის გადახდა მოუწევს საქართველოს უფი ივანიშვილმა შეინარჩუნა. აი, გაფიცეთ. ხელისუფლება. წარმოუდგენლად კატასტროფული საფასურის 10 წლეულებით, მაგრამ მისმის რომ ადამიანი არსებობს აწმყოში და შესაძლოა ვიღაცისთვის რთული იყოს ისტორიული პერსპექტივით გარკვეული ნაბიჯის გადადგმა, შეიძლება ყველასთვის ეს არის იყოს არგუმენტი, მითუმეტეს ღარიბ ქვეყანაში და ისეთ ქვეყანაში სადაც ოლიგარქი და ავტოკრატი და ამ და ჩვენ შემთხვევაში ივანიშვილი განზრახ ცდილობს რომ საშუალო ფენა განადგურდეს გამარგინალდეს ან განიდევნონ აქედან ანაირად ცდილობს და მაინდერეს რეპრესიების ქვე და როგორ ცდილობს საშუალო ფენა ეკონომიკურს გულისხმობდა კაკრას კვლევები აჩვენებს რომ ეს ეკონომიკური ფენა საშუალო ფული რჩებათ რა აკეთებენ ფულს ეკონომიკა მიდის წინ სამწუხაროდ ბევრი ღარიბი ადამიანი ვერ ვიძდება, ვერ გამოდის ეს რაბაც სიღარიბიდან, მაგრამ საშუალო ფენას რაც შეეხება, არ არის საქმე ესე ცუდა და არავინ არც კი არ ადგურებს, არამედ პირიქით სამუშაო ადგილებს, უბრალოდ სამუშაო ადგილებს გულისხმობ იმას, რომ სას კვალიფიკაციაში შედება, საშუალო ფენაში ჩნდება, ხო? უკაი ხა. ლაშა ბუღაძე, კაცი რომელიც ევროპელი პენსიონერების ნაძარჩი ფულით იღებს ხელფას და ამ გადაცემაში უერთდება და მის გვერდით როზიან ორი ქალბატონი ისინიც ზუსტად მაგ საქმეში არიან ამასთან ერთად. ლაპარაკოს ისტორიულ პერსპექტივაზე, რომ ხალხი ისტორიულ პერსპექტივას ვერ იაზრებს, რომ წარსულის გააზრების პრობლემა არისო რა აწყოთ ცხოვრობს ხალხი. ოღონდ ეს არის არქი და ის ადამიანი, რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ბიჭო რომ ნაცების 9 წელი მართლობის რეჟიმის 9 წელი მოხდეს იყოს როგორმე ნიველირებული და იმაზე აღარ გაგრძელდეს საუბარი. ოღონდ ამასთან ესაა პახუდუ კაცი, რომელიც მუდმივად ყველაფრის არგუმენტად იყენებს საბჭოთა ინერციას. 33 წლის წინ დანგრეულ საბჭოთა ინერცია არის ყველაფრის პრობლემა, რაც აწყობს ყველაფრის პრობლემა არის, მაგრამ უახლოეს ქვეყნის უახლოეს ტრაგიკულ მონაკვეთს ისტორიის აღარ შეიძლება ლაპარაკი და მაგრამ ამ მაგის გამოტოვებით მე უკვე დღევანდელობაზე კი იყავს ბოლ 12 წელს გამომავალში მარტო ისტორიის ფეხებს დაილაპარაკე. დევდარიანი გავუშვათ კიდე. ძალიან საინტერესოა. აუ მეორე ფაშისტი. და ამიტომ მე მგონია რომ მისთვის ხმის მიმცემი ადამიანები თანამონაწილე არიან საქართველოს თავის მოჭრის და ღალატის. ყოველგვარი პათეტიკის გარეშე. ეს რაც დაიკიდა ეს მართლა ისტორიის წიგნებში შევა. რაც იკადრეს, რომ შეახარდეს, რომ აი ჩვენთან მარიუპოლი არ არის, ჩვენთან ბუჩა არ არის, აი ამას ახარბებენ უკრაინელები. და არ არის იმიტომ კი არა. იმიტომ კი არა, რომ ძიძი არაუსმის შვილიკოს. იმიტომ არ არის, რომ უკრაინა ებრძვის ახლა რუსეთს. ეს რამესის ბოქსი და უვაგებიათ იუეს. ბატონო, ახალი ნარატივი ქვეყნიდან გასაგდებები პირდაპირ უკრაინამ აიღო გმირულად აიღო რუსეთა ბრძოლის ესე იგი დროშა თელი მსოფლიოს თქვენ გაიქეცით მე შევეცდები ესენი გავაჭერო ხო მოდი ახლა და ჩვენი ისენი რა ქვია მკვლელები რო შეიფარეს უკრაინა როგორ ჩვენ მოგვექცა ეს არის ქვეყნიდან გასაგდები ხა ერთი მცირე პატარა ამბავი მინდა გიცხადო რომ შეხვდა ეს ზელენსკი ხო ჩასული შეხვდა ბაიდენს რესპუბლიკელმა კონსერვატორებმა დააკუკეს, დააკუკეს თავზე და უთხრეს პრაშევა და შეხვდა ტრამპს. ტრამპმა გამოაკვირდა ძალიან დიდი თხოვნის შემდეგ გადაწყვიტა შეხვდაო. გამოვიდნენ ერთული პრესკონფერენციაზე და ტრამპი ამბობს უნდა მორჩეს, რომ მეტად უნდა დამთავრდეს და მე პუტინთანო კარგი ურთიერთობები მაქვს და დავამთავრო გამწვანდა ზელენსკი. დასავლეთი აღარ აძლევს ფულს მაგათ. არც შეერაღებას აღარც ფულს. ტრამპმა დავარეფრეშოთო ხო თემაო. ხო და ეხა როგორ არის ცირო თურმე ეს კლოუნი ხო რომელსაც თავის ქვეყანა დაანგრია, გაწირა, ავანტიურისტია. მეც მთავარსარდალია კარგი. ისეთი კორუფცია ადრე არისო, ისეთი კორუფცია ეხლა. ისეთი კორუფცია იქ. ყველაფერი დაკარგა. ენერგეტიკა დაკარგა, ქარხნები დაკარგა. საშნელი ბედიელის უკრაინას და
თურმე ის ჩვენ და ზელენსკის ჩვენ ჩაგვანაცვლა რა. აი ამ საღო მადლობა ძმა. ამ ფაშისტის ნათქვამის შინაარს რომ ვილაპარაკოთ, ნუ ჯერ ესერთი იმ ბილბორდებში არანაირი ტიპის შეხარბება და უკრაინასთან რაღაცა იმის გამოყოფა და ასე შემდეგ არ ფიქსირდება. ეგ სამწუხაროდ არის საჭირო, იმიტომ რომ არსებობს ზოგი ადამიანი, ვისთვისაც ეს შვიდობის მდგომარეობა როგორც კუთვნილი ისე არის მიღებული და ის ამ შვიდობის შენარჩუნება და მოპოვება რა ძალის ხმევა არის, შეიძლება საერთოდ არც დადიოდეს გონებამდე და გააზრება ვერ ხდებოდეს და ასე შემდეგ. და ნუ ხა როგორი პროპაგანდა მიდის იმისა, რომ არანაირი მეორე ფრონტის გახსნის მოთხოვნა არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ხელის გულზე არის აბსოლუტურად ყველა მოთხოვნა, რომელიც კი წაყენებულა კულისებში თუ პირდაპირ. კი, ეგ კამპანია ძალიან სწორი კამპანია არის, იმიტომ რომ უნდა გაგვახსოვდეს რეალურად რასაა ქვეყანა გადარჩენილი და არასოდეს არ უნდა შეწყდეს მაგაზე რეფლექსია, სანამ ესეთი რეგიონში არსებობს ასეთი სავალალო მდგომარეობა. და მეორე ნაწილი რაც შეეხება იმას, რომ ვინც ანუ ჩვენ რომ მოღალატეები ვართ ამისთვის, ქეთი დევდარიანის პოზიციაში მოღალატე არ ვარ. ჩვენ შეიძლება ამომრჩევლები მოღალატე არ ვარ, ესე იგი რაღაც ძალიან არასწორად მიდის. ხო, გიგაური გავუშვით და პათეტიკით. ყოველ ჯერზე, როდესაც უსმენ საქართველოს ჰიმნს, სულ ფიქრობ, რომ აი არის თუ არა ის საკმარისი, რაც მე ამ ქვეყანას გაუკეთე. ამიტომ მე მგონია, კი, ყველა შეიძლება რაღაც ვეცადე, ეგო ვაკეთებ, ხო? ყველა ჩვენი პროფესია გვაქვს, მაგრამ მე მგონი, ანუ საქართველოს ქალაქებს აიშჩვევიათ, როდესაც ხდება აი ეს მომენტია და რუსეთი მოდის, აი ეგ არის ზუსტად, როდესაც ყველა დგება აღარ ეზარებად, ყველა გამოდის და თავის სათქმელს ამბობს. ამიტომ ეს არჩევნებიც არის ზუსტად არჩევანი რუსეთსა და ევროპას შორის. ეს თაღლითები არიან ტიპები. ნუ ეხა ეს ნარატივი, თავი სლოგანი ეს არის. ბიჭო, ეს არის ხალი, რომელიც 2018 წელს უტიფრად იდგა თავის ორ თანამეინახე NGO-სთან ერთად და ამტკიცებდა, რომ იუსტიციის სამინისტროში ყალბიადობი პირდებოდა და საქმე საქმეზე რომ იდგა, ანონიმუს წყაროს დაყნობით ვილაპარაკეთო და ხო უნდა გვეთქვაო ესო, თორე არანაირი მტკიცებულება ამის არ გვაკაშნიო, არანაირი ბოდიში არაფერი და დღესაც თulis რომ ლეგიტიმური სპიკერი არის იმისა, რომ NGO სექტორს წარმოადგენდეს. ხო თუ ეკაგე გაური არის საქართველოს NGO სექტორის. ეგეთ ადამიანს იცნობს ყოველშორის. მან თავარი ის არის რომ ეს ქალბატონი ხო ეხლა არის ძალიან აქტიურად ჩართული რა, გადატრიალებას ვერ დავარქმევი, მაგრამ არეულობის მომზადებაში პოლიტიკური ხარი არის წლები, ორი კაცი ყავს ალბათ, დედა და რა თან მეგობრებო, ჩვენ ვიცით ამ ორგანიზაციის ბიუჯეტი ძალიან დიდი ბიუჯეტია, ალბათ არ მოუწერია, არ შეერთებულა. გასაკვირველი არ შეერთებულა. ანუ არ დარეგისტრირებულა ეს ქალბატონი და ანუ შესაბამისად არ წარადგენს იმ ფულის წარმომავლობას და ხარჯვის მიზნებს, რაც მიიღო არჩევნების წინ. ძალიან დიდი ალბათ, იმიტომ რომ რამალ მილიონიანი ეგრეთ წოდებული დიდარი NGO-ა. კიდე რა ვიღაცა იყო აქ, ნიკა გვარამია ივანიშვილი არ გვიდა, იმიტომ რომ რაში გვიდება. ჩვენ არ დაუთვობთ ეთერს ნიკა გვარამიას, რომელიც ლაპარაკობთ. არა, რომელიც ლაპარაკობს ივანიშვილზე. კირკიტაძე სააკაშვილმა თქვა, რომ ქართველების ერთ-ერთი მთავარი ღირსება მიმტევებლობა. ხო, თბილისში ღირსება ძალიან მიმტევებელი კაცი იყოს პარტაშორის. დაცვასთან რომ. მე მახსოვს ძალიან მიმტევებელი კაცი იყო საკუთარი პარლამენტის დაცვას ისე. ეს ჩვენი სოფი ლორენი და ბრიჯიტ ბარდო ხო არ გაუშვა? ვინ არის? მალადეც. ვაა, ვერ მივხვდი, აი მე ვერ. აბა ვინ? ნანკა კალატოზაშვილი და ეკა დემეტრაძე ყავს რატომღაც სიაში. არა, საინტერესოა. ოჩა. ეს ინტელექტის ნაკადი ხარ. პოლიტიკა და ნახა, პოლიტიკაში ნუ ყოფც ხარ, ასე ნიშნავს, ანუ არ მაინტერესებს რა გაკეთება. არა, და თან რა რა გარემოში ცხოვრობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგის გარდა, ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან ნიშნავს. ვაუ! სულ არ მომეტია დახურა. მარტო ჩვენი ვართ ასოხის მგებლები მათთან მიმართებაში, ანუ ქართულმა საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გავიაზროთ კარგად. ძალიან კაია, ჩვენი დაქირავებული და მათაც აკისრიათ პასუხისმგებლობები თითოეული საქართველოს მოქალაქეს წინაშე და არც ერთი ინსტიტუცია რომ ნორმალურად არ მუშაობს ბოდიში, მაგრამ
პასუხი უნდა აგონ ჩვენთან მიმართებაში. ბოდიში, მაგრამ 12 წელი გიყურებ, ეხლა მიბძანდი. შეიძლება. ცო ბაზარია წავედი. მე მგონი ბორჩა წავედი, რა შავა. გამორა, წავედი. მე არ დამიჭერი. ან ზოგადად ვერ თავ. წავედით რა. ანუ არა, ნახე რა არის. რაც არ უნდა უცნაური იყოს, აი განსაკუთრებით ნანკა არ მაგეზიანებს, ანუ ნანკა არის ის რა ქვია, ერთუჯრედიანი სულელი და არასწორი პოზიციები, მაგრამ აი რაღაცა თითქოს იფერებს. ეს არის შვილო ვინმე რომ უთხრას რომ გაჭერდი. ჩემი გადახდილი გადასახადები არ არსებობს ეგეთი რა. ეგ ლარი და 20 რომ ხურდებად მიუყარო თარში. აი ხურდებად უნდა მიუყარო. რომელზეც ლაპარაკობ. სვათაშორის ევროპაში ჩემი გადახდილი გადასახადები ეთერში რომ ახსენო, ანუ როგორი ლიბერტარიანული და ამერიკული მეთოდია, იცი, რომელზეც აი შეიძლება ვაფშე გაგწირონ სამუდამოდ. ჩემი გადახდილი გადასახადები შენ რას იხდი კაცო? აჩერდი რა. ჩემი გადახდილი მაშინ ჩემი გადახდილი გადასახადები თუ მოგწონს, ამას ვეუნები რა, ისინი რომ მივარდებია. შენი გადასახადები. შენი გადასახადები. რა ქვია, საზოგადოებრივ მაუწყებელთან ნელები და ისინი რომ ითხოვენ, ისიც ძალიან ლეგიტიმურები არიან. მე ვცვლი ჩვენებას და ეს არისო სოფი ლორენი და ბრიჯიტ ბარდო. ეს უფრო იყო ჰანა არენტი და სიმონ ბოუარი. ანუ უფრო აუ ბიჭო დღეს ხოცე ხარ. ისეთი ძლიერი ის იყო შეტევა. დაშტოი პორტიე ვინ გადაიღო? ფუ კალმა სიმონ. ხო ხალის კალმანი კი არა, ხო? გასვიძ გადაიღო. დაშტოი პორტიე მაგარი ფილმი ეს არის ხო ეგ ალბათ ხო? არა, საქმეები კი არა, შემოქმედები თვითონ რეჟისორებში გადახდები. რეჟისორებში. აბა შენ გადახვედი ხო? და ის რა ქვია, სარტრი არის დავით გაბუნია ნემიროვიჩი. ტორნადო ადრე ეგერ მე როცა დაუბოკე მაშინ ეგერ ხო კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის ტორნადო არის არტრი სიმონა ლიბერტებინების სექტა პუტინი დარია დიდი ხანია უკვე კაცო და ერთი ორეულიც მოუკვდა და ეხლა ერთი ორეული დაჭა და ის მართავს ოღონ თვეებია მართავს ამ ვიზიტებზე პუტინი კი არ დადის ორეული დადის ეს არის მართლაც რომ სასწაული ხო სიგიჟე და ეს სიგიჟე ტირაჟირდება კიდე რა მომ კაცო მარტო ეს კი არა მოსტაბლიეში და რო წავიდნენ ემიგრაციაში რო წავიდნენ რა პრობლემაა ვერ წავლენ არ წავ რატო რა უნდა იქ რა შეირდება ვინმეს აქ კიდე რაღაც გამოკენენ არა კარგი ცხოვრება რო იპოვონ თქო არა აქ კიდე ვიღაცას წარმოადგენენ ესენი ანუ ლიბერდებილებს წარმოადგენენ და ევროპაში რა უნდა თამათ რა უნდა გააკეთოს ეხლა ტაბლიაშულმა ევროპაში რა შეირდება თავიანთ ტაბლიაშულზე რო ნანკა და ეს აა ნანკა და ის ხო არ ვიცი ნუ ვეღარ წავლენ ჩემი აზრით ნუ ეს ხო ჩვენ ვიცით რა რატო რა ეიჯიზმია და რა ასაკზე არა ასაკი არა ჩვენ ხო ვიცით ეს რა არის ეს არის ეგრეთ წოდებული კრეატიული ახალგაზრდობის წარმომადგენლები რომლებიც აწვევიან რომ ეს საქართველო რუსდება და ჩვენ ამას არ დაუშვოთ ეს იყო აი როცა გამჭვირვალების შესახებ კანონს ვიღებდით ეს იყო მამოძრავებელი ძალა რა თქმა უნდა იმ აქციებში რომელიც დაიშალა და რომ მივიღეთ კანონი მოხდა რამე ვინმე დაიჩაგრა ვინმე აიგძალა ვინმე აი რუსეთისკენ წავიდა მისი ნების საწინააღმდეგოდ ხო არა მე გასაგებია კიდე ერთხელ ვამბობ როცა არჩევნები მოჩება მეორე დღეს იქნება ეს ნარატივი რომ რუსებმა გააყალბეს არჩევნები უკვე რუსებმა გააყალბეს არჩევნები არჩევნები არის არალეგიტიმური და ქართველო ხალხო ჩვენ გვინდა ევროპა და ვისაც უყვარ მომხევით მაგრამ ვინ იტყვის აი წარმოიდგინე ვინ მელია გუბაზი გვარამია ხო ხაზარაზე კობანაყოფია ხაზარაზე კობანაყოფია ვინ იტყვის ამას ვიღაცას ხო უნდა გაყვეს ამათ არა და რა თქმა უნდა სალომე ზურაბიშვილი ხო ხო ანუ ეს შულავერის კომიტეტი კაკრას ეგარი და კაკრას რასაც ამბობდა ბატონი ალასანია რომ დაუმორჩილებლობის პარალელური თავობის გაკეთების ცდილობები იქნება ეს პროვოკაციები ხალხო იქნება და შეიძლება ვიღაცა ელჩიც აი ამ დამოუკიდებელი თავობის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ნაცების მოგალატების ეგრეთ წოდებულ თავობასთან მივიდეს კიდევ ჩვენ ის როთი რატო არ მივარო ის როთი რატო არ მივარო როთიც მივა გერმანიის ელჩმაც გააკეთა განცხადება დღეს და ასე გერმანიის ელჩი საბუტილნიკი არის ხაზარაძის ახლა გააკეთებს აბა რას ხო ნუ არა ზოგს ვისთან ერთად სწავს ზოგი ვისთან ერთად ხაზარაძეზე გაგვახსენდა ერთი პაროდია ვიდეო გაუშვათ იმღერა ხაზარაძემ გიტარას დაუკრა გიტარაზე გიტარას ჩამოკრა და მე რენ დაადეს ხო მართალია მაგრამ ლეპტოპიდან გაუშვათ თუ თქვენს გაქვთ მე მაქვს ბატონო და მე მგონი რომ დღემდე გააცნო უნდა დავთავრო თინახი და შელი ხო გაუშვით თვით იდენტიფიცირებული ტაივანის აგენტით მე დრო ძალიან კლასნი განცხადება გაუშვით აი რამე
Akida abano tubani me gamo asatles uquela. Sansat avdi sasleps vartmevdi me. Sami ჯერდენ პარტია შევქმენი და ვარკვილებო და ვიყიდე ესენი ანასარეთოს ჩემზე ამოსდიტმზე უსუფა პატრი კაზო გრიგოლი გარშემო მემდავს 1000 პრიგოლი და ფულის გამო სულს გამდიდიან სულს დურინსკი მე მიცნობს კარგად იციან ეშმარტა შევკრავ კოალიციას მარტივად გავდეხ რაც დამიფიცია ხელი Anagli sporti vera washene siwarakhla wer wishushebi areps Dewe pirvels karga dawa pinanse imedi maks kargat gamabiare Nodari inga wikadiana artserti warga adamiana dapulis gamo suskapidian su ეს არის შემთთვის გონი ხარაგირი პოლიტიკაში ვის უნდა ბანკირი წამოდი პატრი სხვაგან გაშონინებს გასაგებია ოღონდ ტექსტის ავტორს კარგი ოღონდ ოღონდ მეგობრებო ვინც ტექსტი დაწერა კარგი და ვინც იმღერა ხაზარზე გაცილებით უკეთესი სმენა აქვს და შეიძლება უკეთესი პაროდირების უნარი ხიდაშელი და და ხიდაშელი ერთი კვირა მოდი არ გავუშვით ჩვენი წუთ რა თუ გავუშვით ერთი კვირა ვაში მე მინდა რომ სახეუნა ხო ამის მაგას რო ამბობს რა ან რამ თვითრწმენდა ერთი კვირა მე ვაშინგტონში ვარ და დიდი ნაივანიშვილმა ძალიან კარგად იცის ჩემი ფასი ამ ქალაქში ბიჭო არ უცი მართლა დაეჭვების გარეშე თქვა ეს ან თავისთავთან ეგრე გონია ბიჭო ჯიჟებში გვაქვს ვაჩე ცხოვრება მე რა მაინდა არა ცხოვრებაში ძალაში ან მარტო გიჟებთან აქ ვაშინგტონში რა ფასი მაქვს და რა წონაო ეგიც ისო მაგაზია ბო ვაშინგტონში მაქვს წონაო ინა ხიდაშელს ოჯახში ტაივანისაგან სხვა რაღაც არა სახლი არა თავისთავთან არა წონაო რა ეს რო იყო თავდაცვის მინისტრი ჯე რატო იყო ეს საკითხია მაგრამ ხო გახდა ალბათ ამაც ყოლის გამოგახდა. აწონის გამოგახდა. არა, ამაც უსუფას, მაგრამ ამერიკელების გამოგახდა, უსუფას, მაგრამ უსრულებდა და მაგიტო რა. ამერიკელების ქალი, რა თქმა უნდა, შალვაბა რა, ნუ თინა ხიდაშელი. თავი აქ ავარდილი. ეხლა უყურე. თინა რო ვიღაცებს ელაპარაკება და ისინიც რო ელაპარაკებიან, ეს იმას ანიშნავს, რომ იქ აქ ზონა. ესე არის ბერკეტი. ერთ-ერთი ინსტრუმენტი. აი ზონა, ეხლა იქ რაღაცა გადაწყიტონ და ამას მისცენ ასე გადაწყვეტის რამე უფლება პირიქით იქ რო რაღაცას გადაწყვეტენ და ვიცით რაც აქვს გადაწყვეტილი დაავალებენ ერთ-ერთ რაღაც პატარა აგურს აი ამ საქმეში ამას არ გამოვოთ არაფერი მოდით ხა დავიშვიდოთ ერთმანეთს მეგობრებო და ხალხს შეხვდებით აბა ხვალამდე მადლობა ყურადღებისთვის